იუსტიციის მინისტრმა თეა წულუკიანმა რაჭაში ამბროლაურსა და ონის ტერიტორიული სამსახურები დაათვალიერა. მინისტრმა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან და ადგილობრივი მცხოვრებლებისგან იუსტიციის სამინისტროს კომპეტენციაში შემავალი უწყებების პრობლემების შესახებ ინფორმაცია მოისმინა. თეა წულუკიანმა მიიღო გადაწყვეტილება ონში მცირე ზომის იუსტიციის სახლის 2016 წლისთვის აშენების შესახებ. იუსტიციის მინისტრმა ასევე ილაპარაკა რაიონში ნოტარიუსის ყოფნის აუცილებლობაზე. აქაური იურისტის, ან იურისტები. სახელმწიფო და სახელმწიფო სერვისები ან ხელმისაწვდომი არ არის, რაც შეეხება ნოტარიუსს, ან თუ არის ხელმისაწვდომი, ჩემს თანამშრომლებს იუსტიციის სამინისტროს სხვადასხვა სიფს უწერს საკმაოდ მძიმე ინფრასტრუქტურულ პირობებში მუშაობა. ამიტომ გუბერნატორის ხელშეწყობით, მაჟორიტარის დახმარებით ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთად, აგრეთვე რომ სახელმწიფო უფრო ახლოს იყოს ამბროლაურელებთან, ონელებთან. მოვინახულეთ იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებული სამსახურები, გავეცანე იქ არსებულ მდგომარეობას მინისტრთან ერთად, ასევე ონის მუნიციპალიტეტში იუსტიციის სახლის მშენებლობასთან დაკავშირებით. როდესაც ადამიანს ეუბნები, ადამიანს რომელსაც რაღაცა მოეკითხება და ის მოდის და შენს ტკივილს და გასაჭირს შენს კუთხეში და შენს ქალაქში იგებს, ხო, ეს ძალიან ბევრს ანიშნავს.